გორში ევროპის დღეების ფარგლებში დღეს გარბენი მოეწყო. მარათონში მონაწილეობა სკოლის მოსწავლეებმა, სტუდენტებმა და ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წევრებმა მიიღეს. მონაწილეებს ჯამში 1 კილომეტრის გარბენა მოუწიათ. გარბენმა სტარტი ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ოფისიდან აიღო. საფინალე ლენტი კი გორის უნივერსიტეტის მეორე კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიჭრა. გამარჯობა წილად ივანე გაბოძეს ხვდა, რომელმაც 1 კილომეტრიანი მანძილის გარბენა ყველაზე სწრაფად შეძლო. გამარჯობულები გურის უნივერსიტეტისა და ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრისაგან სამახსოვრო საჩუქრები დაჯილდოთ. ძალიან გამირთულდა მარათონში მონაწილეობა და ძალიან გამიხარდება თუ ხშირად ჩატარდება ხოლმე ესეთი მარათონები ჩვენს ქალაქ გურში. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე ერთის მხრივ იმ თვალსაზრისით, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი არის ერთ-ერთი პირობა იმისა, რომ ადამიანი ჯანმრთელად იყოს და გამოადგეს როგორც საკუთარ ოჯახს, ისე ქვეყანას. და მეორეს მხრივ, ეს დღე ემთხვევა, ინიცირებულია ეს ღონისძიება ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის და გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და სიამოვნებით უერთდებით ამ ღონისძიებას. როგორც მოგახსენებათ, საქართველოში ევროპის დღეები მიმდინარეობს, რომელიც 8 მაისიდან 24 მაისის ჩათვლით გასტანს. შიდა ქართლში ევროპის დღეები უკვე დაიწყო. დღეს იმართება სპორტული გარბენი მარათონი, რომლის მიზანია ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია. დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობა შეუძლია ყველა სტუდენტებს, სკოლის მოსწავლეებს, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ნებისმიერი ასაკის თუ პროფესიის ადამიანები.